პირველი წერილი კორინთელთა მიმართ. თავი პირველი. პავლე, იესო ქრისტეს მოწოდებული მოციქული ღვთის ნებით და ძმა სოსთენი. ღვთის ეკლესიას, რომელიც კორინთოშია, ქრისტე იესოში წმიდად გამხდართ, მოწოდებულ წმიდებს ყველასთან ერთად, ვინც მოუხმობს ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელს, ყველა ადგილას, მათთან და ჩვენთან. მადლი თქვენ და მშვიდობა ჩვენი მამა ღმერთისა და უფალ იესო ქრისტესაგან. მარადის ვმადლობ ღმერთს თქვენთვის, ღვთის მადლისათვის, რომელიც გებოძათ თქვენ ქრისტე იესოში. იმიტომ რომ გამდიდრდით მასში ყოველივეთი, ყოველგვარი სიტყვით და ყოველგვარი შემეცნებით, რადგან ქრისტეს მოწმობა განმტკიცდა თქვენში, ისე რომ არ გაკლიათ არავითარი ნიჭი ჩვენი უფლის იესო ქრისტეს გამოცხადების მოლოდინში. ვინც გამტკიცებთ თქვენ ბოლომდე, რათა უმწიკვლო იყოთ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს დღეს. სარწმუნოა ღმერთი, რომლისგანაც იქენით მოწოდებულნი მის ძესთან, ჩვენს უფალ იესო ქრისტესთან საზიარო. ხოლო მე შეგაგონებთ ძმანო, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელით, რომ ყველანი ამბობდეთ ერთსა და იმავეს და არ იყოს თქვენში განხეთქილება, არამედ გაერთიანებული იყოთ გონებით და აზრით. რადგან ჩემთვის ცნობილი გახდა ძმანო ქლოეს ხალხის საშუალებით, რომ თქვენს შორის დავაა. მე ვგულისხმობ, რომ ყოველი თქვენგანი ამბობს, მე პავლესი ვარ, მე აპოლოსი, მე კეფასი, მე კი ქრისტესიო. განა გაიყო ქრისტე, განა პავლე ეცვა ჯვარს თქვენთვის, ან პავლეს სახელით მოინათლეთ? მადლობას ვწირავ ღმერთს, რომ არც ერთი თქვენგანი არ მომინათლავს, გარდა კრისპოსის და გაიოზისა, რათა ვინმე მართვას, რომ ჩემი სახელით მოინათლეთ. მოუნათლე აგრეთვე სტეფანას სახლი, მათ გარდა კი არ ვიცი თუ მოუნათლე ვინმე. რადგან ქრისტეს არ მოულენი ვარ მოსანათლავად, არამედ სახარებლად, არა ბრძნული სიტყვებით, რათა არ გაუქმებულიყო ქრისტეს ჯვარი. ვინაიდან სიტყვა ჯვრის შესახებ სისულელეა მათთვის, რომელნიც იღუპებიან, ხოლო ჩვენთვის, რომელნიც გადავრჩებით, ღვთის ძალაა. რადგან წერია, ბრძენთა სიბრძნეს მოვსპობ და გონიერთა გონიერებას უკუვაგდებ. სად არის ბრძენი? სად არის მწიგნობარი? სად არის ამ წუთი სოფლის მოკამათე? განა სისულელე დარაქცია ღმერთმა ქვეყნიერების სიბრძნე. ვინაიდან რაკი ღვთაებრივ სიბრძნეში ვერ იცნო ღმერთი წუთი სოფელმა თავისი სიბრძნით, ღვთისთვის სათნო იყო მორწმუნეთა ხსნა ქადაგების უგუნურებით. რადგან იუდეველნი მოითხოვენ სასწაულებს და ბერძნების სიბრძნეს ეძებენ, ხოლო ჩვენ ვქადაგებთ ჯვარცმულ ქრისტეს, იუდეველთათვის საცდულს და ბერძენთათვის უგუნურებას. ხოლო მოწოდებულთათვის, იუდეველებისთვისაც და ბერძნებისთვისაც ვქადაგებთ ქრისტეს, ღვთის ძალას და ღვთის სიბრძნეს. რადგან უგუნურება ღვთისა ადამიანებზე უბრძნესია და სისუსტე ღვთისა ადამიანებზე უძლიერესი. ნახეთ ძმანო, ვინ ხართ მოწოდებულნი? ბევრი არ არის ხორციელად ბრძენი, ბევრი არ არის ძლიერი და ბევრი არ არის წარჩინებული. არამედ წუთი სოფლის უმეცარნი ამოარჩია ღმერთმა, რათა შეარცხვინოს ბრძენები, და წუთი სოფლის უძლურნი ამოარჩია ღმერთმა, რათა შეარცხვინოს ძლიერნი. მდაბიონი ამოარჩია ღმერთმა და დამცირებულნი და არარსებული, რათა გააუქმოს არსებული. იმისათვის, რომ არავითარი ძე ხორციელი არ იქადოდეს ღვთის წინაშე. იმისგან ხართ თქვენ ქრისტე იესოში, რომელიც გახდა ჩვენთვის სიბრძნედ ღვთისაგან, სიმართლედ, განწმენდად და გამოსყიდვად. რათა იყოს, როგორც წერია, ვინც იქადის, უფლით დაიქადოს. თავი მეორე. და მეც მოვედი თქვენთან ძმებო, მოვედი ღვთის მოწმობის საუწყებლად, არა ამაღლებული სიტყვით ან სიბრძნით, რადგან გადავწყვიტე არაფერი მცოდნოდა თქვენს შორის, გარდა იესო ქრისტესი და ისიც ჯვარცმულისა, და ვიყავი თქვენთან უძლურებაში, შიში და დიდ ძრწოლაში, და ჩემი სიტყვა და ქადაგება ჩემი სიბრძნის დამარწმუნებელი სიტყვებით კი არ იყო, არამედ სულისა და ძალის გამოცხადებით, რათა თქვენი რწმენა იყოს, არა კაცთა სიბრძნით, არამედ ღვთის ძალით. ოღონდ სიბრძნეს ვლაპარაკობთ სულიერად მოწიფულთა შორის, არა წუთი სოფლის სიბრძნეს,
არც წუთისოფლის მთავართა, რომელნიც წარმავალნი არიან. არამედ ვლაპარაკობთ ღვთის სიბრძნეს საიდუმლოებაში დაფარულს, რომელიც წინასწარ განსაზღვრა ღმერთმა საუკუნეთა უწინარეს ჩვენი დიდებისთვის. რაც ვერავინ შეიცნო წუთისოფლის მთავართაგან, ვინაიდან რომ შეეცნოთ, ჯვარს არ აცომდნენ დიდების უფალს. მაგრამ როგორც წერია, რაც თვალს არ უნახავს, ყურს არ სმენია, კაც გულში არ გაუვლია, ღმერთმა ის მოუმზადა თავის მოყვარულებს. ჩვენ კი გაგვიმხილა ღმერთმა თავისი სულით, ვინაიდან სული ჭვრეთს ყოველივეს, ღვთის სიღრმეებსაც. ვინაიდან რომელმა ადამიანმა იცის რა არის ადამიანში გარდა ადამიანის სულისა, რომელიც მასშია. ასევე ღვთისა არავინ არაფერი იცის გარდა ღვთის სულისა. ხოლო ჩვენ მივიღეთ არა წუთისოფლის სული, არამედ სული ღვთისაგან, რათა ვიცოდეთ ღვთისაგან ჩვენთვის მონიჭებული. და ამას ვლაპარაკობთ არა ადამიანთა სიბრძნით შესწავლილი სიტყვებით, არამედ სული წმიდისაგან შესწავლილით, სულიერს სულიერით განმარტავთ. აი, მშვინიერი ადამიანი არ ღებულობს იმას, რაც ღვთის სულისაგან არის. ვინაიდან უგუნურებად მიიჩნევს და არც ძალუძს შეცნობა, რადგან სულიერად არის განსაშჯელი. ხოლო სულიერი განსჯის ყოველივეს, თავად კი არავისგან არ განისჯება, რადგან ვინ შეიცნო უფლის აზრი, რათა ასწავლოს მას. ჩვენ კი გვაქვს ქრისტეს აზრი. თავი მესამე. ხოლო მე არ შემეძლო თქვენთან ლაპარაკი ძმანო, როგორც სულიერებთან, არამედ როგორც ხორციელებთან, როგორც ჩვილებთან ქრისტეში. რძეს გასმევდით თქვენ და არა საჭმელს, ვინაიდან მაშინ არ შეგეძლოთ და ახლაც არ ძალგიცთ. იმიტომ რომ ჯერ კიდევ ხორციელნი ხართ, ვინაიდან თუ შური და დავაა თქვენ შორის, განა ხორციელნი არა ხართ და ადამიანისებურად არ იქცევით, რადგან როცა ერთი ამბობს, მე პავლესი ვარ, ხოლო მეორე მე აპოლოსი ვარო, განა ხორციელნი არა ხართ? აბა ვინ არის პავლე? ვინ არის აპოლო? ხოლოდ მსახურნი, რომელთა მეშვეობითაც ირწმუნეთ, როგორც თითოეულს მისცა უფალმა. მე დავრგე, აპოლო მორწყა, მაგრამ ღმერთმა გაზარდა. ამიტომ არც დამრგველი არაფერი, არც მომრწყველი, არამედ გამზრდელი ღმერთი. დამრგველი და მომრწყველი ერთი და იგივეა. ხოლო თითოეული მიიღებს თავის საზღაურს თავისი შრომისამებრ. ვინაიდან ჩვენ ღვთის თანამშრომელნი ვართ, თქვენ კი ღვთის ხანა და ღვთის შენობა. მე ღვთის მიერ ჩემთვის ბოძებული მადლით, როგორც ბრძენმა ხუროთ მოძღვარმა, საძირკველი დაუდე, ხოლო სხვა აშენებს მასზე. მაგრამ თითოეულმა უყუროს, როგორ აშენებს მასზე. ვინაიდან არავის არ ძალუძს დაუდოს სხვა საძირკველი, გარდა იმისა, რაც დადებულია, რომელიც არის იესო ქრისტე. და თუ ვინმე აშენებს ამ საძირკველზე, ოქროს, ვერცხლს, პატიოსან ქვებს, ხეს, ნამჯას, თითოეული საქმე გამომჟღავნდება, ვინაიდან დღე გამოაჩენს, რადგან ის ცეცხლით გამოცხადდება და თითოეული საქმეს, როგორიც ის არის, ცეცხლი გამოცდის. ვისი დაშენებულიც გაძლებს, ის მიიღებს საზღაურს. ვისი საქმეც დაიწვება, ის იზარალებს. თვითონ კი გადარჩება, მაგრამ როგორც ცეცხლიდან. ნუ თუ არ იცით, რომ ღვთის ტაძარი ხართ და ღვთის სული ცოცხლობს თქვენში. თუ ვინმე აზიანებს ღვთის ტაძარს, ღმერთი დააზიანებს მას, რადგან წმიდაა ღვთის ტაძარი და ეს თქვენ ხართ. ნუ რა ვინ აცდუნებს თავს, თუ ვინმე სამწუთი სოფელში თავისი თავი ბრძნად წარმოუდგენია, გაუგუნურდეს, რათა ბრძენი გახდეს. ვინაიდან ამ წუთი სოფლის სიბრძნე უგუნურებაა ღვთის წინაშე, როგორც წერია, მათ ცვიერებაში შეიპყრობს ბრძენებს. და კიდევ, იცის უფალმა ბრძენთა ზრახვანი, რომ ამაოა ისინი. ამიტომ ნუ რა ვინ დაიკვეხნის ადამიანებით, ვინაიდან ყოველივე თქვენია. გინდ პავლე, გინდ აპოლო, გინდ კეფა, გინდ წუთისოფელი, გინდ სიცოცხლე, გინდ სიკვდილი, გინდ აწმყო და გინდ მყოფადი, ყოველივე თქვენია. თქვენ ხომ ქრისტესი ხართ, ქრისტე კი ღვთისაა. თავი მეოთხე. ადამიანმა ისე ჩაგვთვალოს ჩვენ, როგორც ქრისტეს მსახურნი და ღვთის საიდუმლოთა გამგებელნი.
აქ გამგებელთაგან მოითხოვენ, რომ ვინმე აღმოჩნდეს სარწმუნო. ხოლო ჩემთვის უმნიშვნელო რამაა თქვენ გამსჯით მე თუ ადამიანთა სამსჯავრო. მე თვითონაც არ გამსჯი ჩემს თავს. ვინაიდან არაფერი ვიცი ჩემს თავზე, მაგრამ ამით არ უმართლდები. ჩემი გამსჯელი ხომ უფალია. ამიტომ ნუ გამსჯით უჟამოთ, ვიდრე მოვიდოდეს უფალი, რომელიც გაანათებს ბნელში დამალულს და გამოაჩენს გულის ზრახვებს და მაშინ ექნება თითოეულს ქება ღვთისაგან. და ეს ძმანო, ნიმუშად დაუდეთ ჩემს თავს და აპოლოს თქვენი გულისათვის, რათა ისწავლოთ ჩვენგან, რომ არ გადახვიდეთ დაწერილს და არ გაუყოყოჩდეთ ერთმანეთ. რადგან ვინ განგასხვავებს, რა გაქვს, რაც არ მიგიღია, ხოლო თუ მიიღე, რად იკვეხნი, თითქოს არ მიგეღოს. დიახ, უკვე გაძეხით, უკვე გამდიდრდით, ჩვენს გარეშე გამეფთით და ნეტა მართლა მეფობდეთ, რომ ჩვენც ვმეფობდეთ თქვენთან ერთად. რადგან ვფიქრობ, რომ ჩვენ მოციქულებს ღმერთმა უკანასკნელი ადგილი მოგვიჩინა, როგორც სიკვდილ მისჯილებს, ვინაიდან სანახაობად გავხდით წუთი სოფლისათვის, ანგელოზებისთვისაც და ადამიანებისთვის. ჩვენ უგუნურები ვართ ქრისტეს გულისათვის, თქვენ კი ბრძენები ხართ ქრისტეში. ჩვენ უძლურნი ვართ, თქვენ კი ძლიერნი, თქვენ დიდებულნი, ჩვენ კი უპატიონი. ჩვენ ამჟამამდე მშივრები და მწყურვალები ვართ, შიშვლები და ნაცემნი და მოხეტიალენი. შრომობს და ჩვენი ხელებით ვმუშაობთ, ვლანძღავენ, ლოცავთ, ვდევნიან, ვითმენ. სახელს გვიტეხენ ვეფერებით და გავხდით განახვედი წუთი სოფლისა ყველაფრის ნაგავი აქამდე. თქვენ და შესარცხვენად როდი ვწერ ამას, არამედ შეგაგონებთ, როგორც ჩემს საყვარელ შვილებს. ვინაიდან თუნდაც 10,000 აღმზრდელი გყავდეთ ქრისტეში, მამები ბევრი არ აკყავთ, რადგან მე გშობეთ თქვენ ქრისტე იესოშის სახარებით. ამიტომ შეგაგონებთ თქვენ, მომბაძეთ მე. ამისათვის გამოგზავნე თქვენთან ტიმოთე, ჩემი საყვარელი და ერთგული შვილი უფალში, და ის გაგახსენებთ ჩემს გზებს ქრისტე იესოში, როგორ ვასწავლი ყოველ ადგილას, ყოველ ეკლესიაში. ზოგიერთები გაამპარტავდნენ, თითქოს არ მოვიდოდე თქვენთან, მაგრამ მალე მოავალ თქვენთან, თუ უფალინებებს და გამოვცდი არა ქედმაღლურ სიტყვებს, არამედ ძალას, რადგან ღვთის სასუფეველი არის არა სიტყვაში, არამედ ძალაში. რა გსურთ? არ გნით მოვიდე თქვენთან თუ სიყვარულით და თავდაბლობის სულით. თავი მეხუთე. ხმადადის საერთოდ რომ სიძვაა თქვენში. თანაც ისეთი სიძვა, რომლის მსგავსი წარმართებშიც კი არ არის, რომ ვიღაცას მამის ცოლი ხავს. და თქვენ კიდეც ქედმაღლობთ იმის ნაცვლად, რომ გლოვობდეთ, რათა მოიკვეთოთ თქვენგან ასეთი საქმის ჭამდენი. თუმცა სხეულით არა ვარ თქვენთან, სულით ვიმყოფები, უკვე მსჯავრი დავდე მას, თითქოს თქვენთან ყოფილიყავი, ვინც ასეთი საქმე ჩაიდინა ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს სახელით. როცა შეიკრიბებით ჩემი სულის თანდასწრებით, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს ძალით. ასეთი კაცი გადაეცეს სატანას ხორცის დასაღუპავად, რათა სული გადარჩეს ჩვენი უფლის იესოს დღეს. არ შეგფერით კვეხნა. ნუ თუ არ იცით, რომ მცირეოდენი საფუარი მთელ ცომს აფუებს. გაწმიდეთ ძველი საფუარი, რათა იყოთ ახალი ცომი, რამდენადაც ხმიადები ხართ, ვინაიდან ჩვენი პასექი ქრისტე ჩვენთვის შეეწირა. ამიტომ ვიდღესასწაულოთ არა ძველი საფუარით, არა ბოროტებისა და უკეთურების საფუარით, არამედ სიწმიდისა და ჭეშმარიტების ხმიადით. წერილში გწერდით, რომ არ იქონიოთ ურთიერთობა გარყვნილ ხალხთან, არა საერთოდ ამ ტუთი სოფლის გარყვნილებთან, ან ხარბებთან, ტაცებლებთან, ან კერპთაყვანის მცემლებთან, ვინაიდან მაშინ თქვენ უნდა განშორებოდით ტუთი სოფელს. არამედ გწერდით თქვენ, რომ არ იქონიოთ კავშირი იმასთან, ვინც ძმად იწოდება, მაგრამ გარყვნილია, ან ხარბი, ან კერპთაყვანის მცემელი, ან მაგინებელი, ან ლოთი, ან მტაცებელი, ასეთთან არც კი ჭამოთ. ვინაიდან მე რატომ განვიკითხო გარეშეები, განა თქვენ შინაურებს არ განიკითხავთ? გარეშეებს ღმერთი განიკითხავს. მოიშორეთ ბოროტი თქვენგან.
თავი მეექვსე. როგორ გაბედავს ვინმე თქვენგანი თავისიანთან რომ აქვს დავა ურჯულოებთან მივიდეს სამსჯავროზე და არა წმიდებთან. თუ არ იცით რომ წმიდები განიკითხავენ წუთისოფელს, ხოლო თუ განიკითხავთ წუთისოფელს, განამცირე საქმე და განკითხვის ღირსი არ ახართ. თუ არ იცით რომ ანგელოზებს განვიკითხავთ, მით უმეტეს საერო საქმეებს. თქვენ კი, როცა საერო საქმეები გაქვთ, თქვენს გამკითხველებად მათ აგენებთ, ვინც არაფრად არის მიჩნეული ეკლესიაში. თქვენ და სამარცხინოდ ვამბობ ამას. თუ თქვენში არ მოიპოვება ერთი ბრძენი, რომ შეეძლოს განკითხვა თავის ძმებს შორის. მაგრამ ძმა ძმას ედავება და თანაც ურწმუნოთა წინაშე. და ისიც მეტად დამამცირებელია თქვენთვის, რომ ერთმანეთს ედავებით. რატომ არ არჩევთ ნაწყენად დარჩენას? რატომ არ არჩევთ დაზარალებულად დარჩენას? მაგრამ თქვენ უსამართლოდ ეკცევით და ართმევთ თანაც თქვენს ძმებს. თუ არ იცით რომ უსამართლონი ვერ დაიმკვიდრებენ ღვთის სასუფეველს. თავს მოიტყუებთ, ვერც მეძავნი, ვერც კერპთაყვანის მცემელნი, ვერც ბრუშნი, ვერც მხდალნი, ვერც მამათმავალნი, ვერც მპარავნი, ვერც ხარბნი, ვერც ლოთნი, ვერც მლანძღველნი, ვერც მტაცებელნი, ვერ დაიმკვიდრებენ ღვთის სასუფეველს. ასეთი იყო ზოგიერთი თქვენგანი, მაგრამ განიბანეთ, მაგრამ წმიდა გახდით. მაგრამ გამართლით ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელით და ჩვენი ღვთის სულით. ყოველივე ნებადართულია ჩემთვის, მაგრამ ყველაფერი სასარგებლო როდია. ყოველივე ნებადართულია ჩემთვის, მაგრამ მე არაფერს დავემონები. საჭმელი მუცლისათვის, ხოლო მუცელი საჭმლისათვის, მაგრამ ღმერთი მოხსპობს ერთსაც და მეორესაც. სხეული კი არის არა მრუშობისათვის, არამედ უფლისათვის, ხოლო უფალი სხეულისათვის. ხოლო ღმერთმა აღადგინა უფალი და ჩვენც აღგვადგენს თავისი ძალით. თუ არ იცით რომ თქვენი სხეულები ქრისტეს ასოებია, განაავიღებ ქრისტეს ასოებს და მეძავის ასოებად ვაქცევ. არამც და არამც. ანდანუ თუ არ იცით რომ ვინც მეძავს უერთდება, ერთი სხეული ხდება მასთან ერთად, რადგან ნათქვამია, ორი ერთ ხორცად იქნება. ხოლო ვინც უფალს უერთდება, ერთი სული იქნება უფალთან. გაეკეცით სიძვას, ყოველი ცოდვა, რომელსაც ადამიანის ჩადის, სხეულის გარეშეა, ხოლო მეძავი საკუთარი სხეულის წინააღმდეგს წოდავს. ამდანუ თუ არ იცით, რომ თქვენი სხეულები ტაძარია თქვენში სული წმიდისა, რომელიც ღვთისაგან გააქვთ და რომ თქვენს თავს არ ეკუთვნით. ვინაიდან ფასით ხართ ნაკიდნი. ამიტომ ადიდეთ ღმერთი, თქვენი სხეულით და თქვენი სულებით, რომლებიც ღვთისაა. თავი მეშვიდე. ხოლო იმის შესახებ, რაც თქვენ მომწერეთ, კაცისათვის კარგი არ გაეკაროს დიარს. მაგრამ სიძვის თავიდან ასაცილებლად ყოველ მამაკაცს ჰყავდეს თავისი ცოლი და ყოველ დედაკაცს თავისი ქმარი. ქმარმა ჯეროვანი პატივი უნდა სცეს ცოლს, აგრეთვე ცოლმაც ქმარს. ცოლი არ უფლობს თავის სხეულზე, არამედ ქმარი. ასევე ქმარიც არ უფლობს თავის სხეულზე, არამედ ცოლი. ნუ განშორდებით ერთმანეთს გარდა შეთანხმებისა, დროებით, რომ მოიცალოთ ლოცვისათვის და კვლავ ერთად იყოთ, რათა არ გამოგცადოთ სატანამ თქვენი თავშეუკავებლობით. ხოლო ამას ვამბობ დასაშვებად და არა ბრძანებით. ვინაიდან მსურს ყველა ადამიანი იყოს როგორც მე ვარ, მაგრამ ყველას თავისი ნიჭი აქვს ღვთისაგან, ზოგს ასე და ზოგს ისე. ხოლო დაუქორწინებლებს და ქრუებს ვეუბნები, რომ მათთვის კარგია ჩემსავი დარჩნენ, მაგრამ თუ თავშეკავება არ ძალუცთ, იქორწინონ, ვინაიდან უმჯობესია იქორწინონ, ვიდრე აღექცნონ. ხოლო დაქორწინებულებს ვამცნებ, არა მე, არამედ უფალი. ცოლი არ გაეყაროს ქმარს. ხოლო თუ გაეყრება, უქორწინო დარჩეს, ან და ქმარ შეურიგდეს, ქმარი ნუ დატოვებს თავის ცოლს. სხვებს კი ვეუბნები მე და არა უფალი. თუ ვინმე ძმას ჰყავს ურწმუნო ცოლი და ის ქალი თანახმა ამასთან იცხოვროს, ნუ დატოვებს იმ ცოლს. დედაკაცი, რომელსაც ურწმუნო ქმარი ჰყავს და მას სურს მასთან ცხოვრება, ნუ დატოვებს ქმარს. ვინაიდან ურწმუნო ქმარი განიწმინდება ცოლით,
და ურწმუნო ცოლი განიწმიდება ქმრით. სხვანაირად თქვენი შვილები არაწმიდები იქნებოდნენ, ახლა კი წმიდები არიან. მაგრამ თუ ურწმუნო სურს გაყრა, გაეყაროს. ასეთ ვითარებაში ძმა ან და დამონებულნი არ არიან, რადგან შვიდობისაკენ მოგვიწოდა ღმერთმა. ვინაიდან რა იცი შენ ცოლო, იქნებ იხსნა ქმარი, ან და რა იცი შენ ქმარო, იქნებ იხსნა ცოლი. თითოეული ისე მოიქცეს, როგორც ღმერთმა უწილხვედრა და თითოეული როგორც უფალმა მოუწოდა. და ასე უწესებ მე ყოველ ეკლესიას. თუ რომელიმე მოწოდებული წინა დაცვეთილია, ნუ დამალავს. თუ რომელიმე მოწოდებული წინა დაუცვეთელია, ნუ წინა დაიცვეთს. არაფერია წინა დაცვეთა და არაფერია წინ დაუცვეთლობა, არამედ ღვთისმცნებათა დაცვა. თითოეული დარჩეს იმ მოწოდებაში, რომელშიც მოუწოდეს. თუ მოწოდებული ხარ როგორც მონა, ნუ ითაგილე, მაგრამ თუ ძალგიც გათავისუფლება, უმჯობესია ისარგებლო. ვინაიდან უფალში მოწოდებული მონა უფლის თავისუფალია, ასევე მოწოდებული თავისუფალიც ქრისტეს მონაა. ფასით ხართ ნაყიდნი, ნუ გახდებით ადამიანთა მონები. ძმანო, თითეული იმ მოწოდებით დარჩეს ღვთის წინაშე, რომელშიც მოწოდებული იყო. უქორწინებელთა შესახებ არა მაქვს ბრძანება უფლისაგან, მხოლოდ ჩემს რჩევას გაუწყებთ, რადგან შემიწყალა უფალმა, რომ მისი ერთგული ვიყო. მე ვფიქრობ, რომ ახლანდელ გასაჭირში ადამიანისათვის უმჯობესია დარჩეს, როგორც არის. თუ შეერთებული ხარ ცოლთან, გაყრას ნუ ეძებ, ხოლო თუ უცოლო ხარ, ცოლს ნუ ეძებ. სხვაფრით ცოლიც რომ მოიყვანო არ შესწოდავ და თუ ქალწული გათხოვდება, არ შესწოდავს. მაგრამ ასეთებს ხორციელი გაჭირვება ექნებათ და მე არ მეთმობით. ხოლო ამას გეტყვით, ძმანო, ჟამი იწურება, ამიტომ ამიერიდან ცოლიანები იყავით, როგორც უცოლანი. მოტირალნი, როგორც უტირალნი, მოხარულნი, როგორც უხარულნი, მქონენი, როგორც უქონელნი, წუთი სოფლით მოსარგებლენი, როგორც არამოსარგებლენი. ვინაიდან წარმავალია წუთი სოფლის სახე. მე მსურს, რომ უზრუნველად იყოთ, უცოლო უფლისაზე ზრუნავს, როგორ აამოს უფალს, ხოლო ცოლიანი წუთი სოფლის საქმეებზე ზრუნავს, როგორ აამოს ცოლს. არის განსხვავება ქმრიანსა და ქალწულს შორის. ქალი უქმრო და ქალწული ზრუნავს უფლისაზე, რათა სხეულითაც წმიდა იყოს და სულითაც. ქმრიანი კი წუთი სოფლის საქმეებზე ზრუნავს, როგორ აამოს ქმარს. ამას გეუბნებით თქვენ და სასარგებლოდ, არა იმისათვის, რომ მარყუჟი მოგდოთ, არამედ რათა კეთილი მოგცევით და განუწყვეტლივ ემსახუროთ უფალს და უბრკოლებლივ. თუ ვინმეს შეუფერებლად მიაჩნია, რომ მისი დანიშნული ქალწული სიყმაწვილის ასაკს გადასცდა, როგორც ენებოს, ისე მოიქცეს. არ შესწოდებს. დაედაქორწინდნენ. ხოლო ვინც თავისი გულით მტკიცედ დგას და იძულებული არ არის, არამედ აქვს ხელმწიფება თავის ნებაზე და გადაწყვიტა თავის გულში თავისი ქალწულის დაცვა, ის კარგად იქცევა. ამიტომ ვინც გაათხოვებს თავის ქალწულს, კარგად იქცევა და ვინც არ გაათხოვებს, უკეთესად იქცევა. ცოლი რჯულით შეკრულია, სანამ ცოცხალია მისი ქმარი, ხოლო თუ ქმარი მოუკვდება, თავისუფალია გაჰყვეს ვისაც სურს. ოღონდ უფალში. მაგრამ უფრო ნეტარია თუ ასე დარჩება, ჩემი რჩევით. მე ვფიქრობ, რომ მეც მაქვს ღვთის სული. თავი მერვე. ახლა ნაკერპავებზე. ვიცით, რადგან ყველას გვაქვს ცოდნა, მაგრამ ცოდნა ამპარტავნებს, სიყვარული კი აშენებს. ვინც ფიქრობს, რომ რაიმე იცის, მან ჯერაც არაფერი იცის ისე, როგორც უნდა იცოდეს. მაგრამ ვისაც ღმერთი უყვარს, იგი შეცნობილია მისგან. ამგვარად, ნაკერპავების საჭმელად გამოყენების შესახებ ვიცით, რომ კერპი არაფერია წუთის სოფელში და არ არსებობს ღმერთი, გარდა ერთისა. და თუ კიდევ არიან ეგრეთ წოდებული ღმერთები ან ცაში, ან დედამიწაზე, რადგან არის მრავალი ღმერთი და მრავალი უფალი. ჩვენ კი ერთი მამა ღმერთი გვყავს, რომლისგანაც არის ყოველი და ჩვენ მისთვის ვართ და ერთი უფალი იესო ქრისტე, რომლის მიერ არის ყოველი და ჩვენც მის მიერ. თუმცა ყველას როდი აქვს ცოდნა.
ზოგიერთები ჩვეულებით აქამდე ჭამენ კერპთაგან, როგორც ნაკერპავს და ამრიგად მათი სინდისი დაუძლურებული იბილწება. საჭმელი არ მიგაახლოებთ ღმერთთან, ვინაიდან თუ ჭამთ, ვერაფერს ვიმატებთ და თუ არ ვჭამთ, არაფერი გვაკლდება. მაგრამ გაფრთხილდით, რომ ეს თქვენი თავისუფლება დაბრკოლება არ გახდეს უძლურთათვის, ვინაიდან თუ ვინმე დაგინახავს შენ, რომელსაც ცოდნა გავს საკერპეში მჯდომარეს, განა მისი უძლური სინდისი არ განაწყობს მას ნაკერპავთა საჭმელად. და შენი ცოდნის მეოხებით დაიღუპება შენი უძლური ძმა, რომლისთვისაც მოკვდა ქრისტე. ამრიგად შესწოდავთ რა ძმების მიმართ და დაჭრით მათ უძლურ სინდისს ქრისტეს მიმართ შესწოდავთ. ამიტომ თუ საჭმელი აცდუნებს ჩემს ძმას, უკუნისამდე არ ვჭამ ხორცს, რათა არ ვაცდუნო ჩემი ძმა. თავი მეცხრე. განა მე მოციქული არა ვარ, განა მე თავისუფალი არა ვარ, განა მე არ ვნახე ჩვენი უფალი იესო ქრისტე, განა თქვენ ჩემი ნაღვაწი არა ხართ უფალში. თუ სხვებისათვის არა ვარ მოციქული, თქვენთვის ხომ მაინც ვარ, ვინაიდან ჩემი მოციქულობის ბეჭედი ხართ უფალში. აი რა პასუხს გავცემ ჩემს მკიცხველებს. განა არა გვაქვს ჭამას მისუფლება. განა არა გვაქვს უფლება მოვიყვანო მორწმუნე ცოლი, როგორც სხვა მოციქულებმა, უფლის ძმებმა და კეფამ. თუ მარტო მე და ბარნაბას არა გვაქვს უფლება არ ვიმუშაოთ. რომელ ჯარისკაცს უმსახურნია ოდესმე საკუთარ ხარჯზე, ვინ რგავს ვას და მისი ნაყოფისაგან არ აჭამს, ვინ წემსავს ნახირს და ნახირის რძეს პირს არ აკარებს. განა ადამიანურად არ ვლაპარაკობ ასე, განა რჯულიც ამასვე არ ამბობს, რადგან მოსეს რჯულში წერია, პირს ნუ აუკრავ მლეწავ ხარს, განა ხარებზე ზრუნავს ღმერთი. თუ ნამდვილად ჩვენთვის ამბობს, იაღაც ჩვენთვის წერია, ხვნელმა უნდა ხნას იმედით, მლეწავმა კი წილის იმედით. თუ სულიერი დაგითესეთ, განა დიდი ამბავია, რომ თქვენგან ხორციელი მოვინკათ. თუ სხვებს ძალაუფლება აქვთ თქვენზე, განა ჩვენ უფრო მეტად არა, მაგრამ ჩვენ არ გამოვიყენეთ ეს ძალაუფლება, არამედ ყოველგვარ ტანჯვას ვიტანთ, რათა რაიმე დაბრკოლება არ შეექმნას ქრისტეს სახარებას. ნუ თუ არ იცით, რომ მღვდელმსახურნი ტაძრისგან ჭამენ, ხოლო სამსხვერპლოს მსახურნი მსხვერპლიდან იღებენ წილს. ასევე უფალმა დაუწესა სახარების მქადაგებლებს სახარებისაგან ცხოვრება. ხოლო მე არც ერთი მათგანი არ გამომიყენებია და ესეც იმიტომ კი არ დავწერე, რომ ასე ყოფილიყო ჩემთვის. ვინაიდან სიკვდილი მიჯობს, ვიდრე ვინმე გააბათილოს ჩემი ქადები. რადგან თუ ვახარებ, არაფერი მაქვს სასიქადულო, ვინაიდან ეს ჩემი აუცილებელი მოვალეობა და ვაიმე თუ არ ვახარებ. ვინაიდან თუნებით ვაკეთებ ამას, საზღაური მაქვს, ხოლო თუნებით არა, მონდობილი მაქვს განგებულება. მაშ რა არის ჩემი საზღაური? ის რომ როცა სახარებას ვქადაგებ, შემიძლია ვიქადაგო უსასყიდლო და არ ვიყენებ ჩემს უფლებას ხარებაში. ვინაიდან ყველასგან თავისუფალი ყველას დავემონე, რათა უფრო მეტი შემეძინა. იუდეველებისათვის გავხდი როგორც იუდეველი, რათა იუდეველები შემეძინა. რჯულის ქვეშ მყოფთათვის, როგორც რჯულის ქვეშ მყოფი, თუმცა თვითონ რჯულის ქვეშ უმყოფელი, რათა რჯულის ქვეშ მყოფნი შემეძინა. ურჯულოთათვის როგორც ურჯულო, თუმცა არა ვარ ღვთის ურჯულო, მაგრამ ქრისტეს რჯულიერი, რათა ურჯულოები შემეძინა. უძლურთათვის გავხდი როგორც უძლური, რათა უძლურნი შემეძინა. ყველასთვის ყველაფერი გავხდი, რათა ზოგიერთები მეხსნა როგორ. და ყოველივე ამას ვაკეთებ სახარებისათვის, რათა მეც გავხდე მისი თანამონაწილე. განა არიცით, რომ ასპარეზზე მორბენალნი ყველანი გარბიან, მაგრამ მხოლოდ ერთი მიიღებს ჯილდოს. მაშ ირბინეთ ისე, რომ მოიპოვოთ. ყველა ვინც იღწვის, თავს იკავებს ყველაფრისგან. ისინი ხრწნადი გვირგვინის მისაღებად, ჩვენ კი უხრწნადისა. ამიტომ მე გაორბი ვარ არა უმიზნოთ, ვიბრძვი არა ისე, ვითომც ჰაერს ვცემდე, არამედ ვთრგუნავ და ვიმონებ ჩემს სხეულს, რათა სხვებს რომ ვუქადაგებ, მე თვითონ უღრსი არ დავრჩე.
თავი მიათე. არ მინდა ძმებო არ იცოდეთ, რომ ჩვენი მამები ყველანი ღრუბელ ქვეშ იყვნენ და ყველამ გაიარა ზღვაში და ყველანი მოინათლნენ მოსეს მიერ ღრუბელში და ზღვაში და ყველანი ჭამდნენ ერთსა და იმავე სულიერ საჭმელს და ყველანი სვამდნენ ერთსა და იმავე სულიერ სასმელს, ვინაიდან სვამდნენ სულიერი კლდიდან, რომელიც თან დაჰყვებოდა მათ, ხოლო ის კლდე იყო ქრისტე. მაგრამ მათგან უმრავლესობა როდი მოიწონა ღმერთმა, ვინაიდან ისინი უდაბნოში დაეცნენ. და ეს კი ჩვენთვის ნიმუში იყო, რათა არ შევნატროდეთ ბოროტს, როგორც შენატროდნენ ისინი. არც კერპთაყვანის მცემლები იყოთ, როგორც ზოგიერთი მათგანი, როგორც წერია. დასხდა ხალხი საჭმელ სასმელად და წამოდგნენ სათამაშო. ნურც ვიმეძავებთ, როგორც ზოგიერთი მათგანი მეძაობდა და ერთ დღეს 23,000 კაცი დაეცა. ნურც გამოვცდით უფალს, როგორც ზოგიერთმა მათგანმა გამოსცადა და ისინი გველებისაგან დაიღუპნენ. არც იდრტვინოთ, როგორც ზოგიერთი მათგანი დრტვინავდა და დაიღუპნენ მომსვლელისაგან. ყოველივე ესმა დაემართათ სანიმუშოდ და აღწერილია ჩვენს დასარიგებლად, რომლებმაც მივაღწიეთ წუთი სოფლის აღსასრულს. ამიტომ ვინც ფიქრობს, რომ დგას, იფრთხილოს, რომ არ წაიქცეს. არ შექმთხვევიათ განსასწრელი, გარდა ადამიანურისა და სარწმუნო ღმერთი, რომელიც არ დაუშვებს, რომ თქვენს შესაძლებლობაზე მეტად გამოიცადოთ. არამედ განსასწრელში გამოსავალსაც მოგცემთ, რომ შესძლოთ გადატანა. ამიტომ, ჩემო საყვარელნო, განერიდეთ კერპთაყვანის მცემლობას, როგორც გონიერებს გელაპარაკებით, თავად განსაჯეთ, რასაც ვამბობ. კურთხევის სასმისი, რომელსაც ჩვენ ვაკურთხებთ, განა ქრისტეს სისხლის ზიარება არ არის? პური, რომელსაც ჩვენ ვტეხთ, განა ქრისტეს სხეულის ზიარება არ არის? ვინაიდან პური ერთია, ჩვენ კი მრავალნი, ერთი სხეული, რადგან ყველა ერთი პურიდან ვეზიარებით. შეხედეთ ისრაელს ხორცის მიხედვით, ვინც მსხვერპლიდან ჭამს, განა ისინი სამსხვერპლოს ზიარნი არ არიან? მაშ რას ვამბობ? განა იმას, რომ რაიმეა კერპი, ან იმას, რომ რაიმეს ნიშნავს ნაკერპავი. არამედ, რასაც ისინი სწირავენ, ეშმაკს სწირავენ და არა ღმერთს. იგი არ მინდა, რომ ეშმაკთა ზიარნი ვიყოთ. არ შეგიძლიათ სვათ უფლის სასმისი და ეშმაკის სასმისი. არ შეგიძლიათ უფლის სუფრასაც ეზიაროთ და ეშმაკის სუფრასაც. ნუ თუ ვბედავთ უფლის განრისხებას, განა მასზე ძლიერები ვართ? ყოველივე ნებადართულია ჩემთვის, მაგრამ ყველაფერი სასარგებლო როდია. ყოველივე ნებადართულია ჩემთვის, მაგრამ ყველაფერი როდი აშენებს. არავინ ეძებოს თავისი სარგებელი, არამედ სხვისი. ყველაფერი, რაც ბაზარში იყიდება, ჭამეთ და ნურაფერს გამოიძიებთ სინდისის გამო, რადგან უფლისაა დედამიწა და მისი სისავსე. ხოლო თუ მიგიწევთ რომელიმე ურწმუნოთაგანი და მოისურვებთ მასთან წასვლას, ყველაფერი ჭამეთ, რასაც თქვენ წინ დააწყობენ და ნურაფერს გამოიძიებთ სინდისის გამო. ხოლო თუ ვინმე გეტყვით, ეს ნაკერპავიაო, ნუ შეჭამთ მთქმელის გამო და სინდისის გამო, რადგან უფლისაა დედამიწა და მისი სისავსე. ხოლო გულისხმობ არა შენ სინდის, არამედ სხვისას. ვინაიდან რატომ უნდა განიკითხოს ჩემი თავისუფლება სხვისი სინდისით? ხოლო თუ მადლიერებით ვჭამ, რაღაც შევიბღალო იმის გამო, რისთვისაც მადლიერი ვარ. ამიტომ ჭამთ, სვამთ, თუ სხვა რამეს აკეთებთ, ყველაფერი აკეთეთ ღვთისსადიდებლად. და რაც თუნოთ არც იუდეველები, არც წარმართები და არც ღვთის ეკლესია. ისევე, როგორც მეც ვაამებ ყველას ყველაფერში და სარგებლობას ვეძებ არა ჩემთვის, არამედ მრავალთათვის, რათა გადარჩნენ. თავი მე-11. მომბაძეთ მე, როგორც მე, ქრისტეს. ამისათვის გაქებთ თქვენ ძმანო, რომ ყველაფერში გახსოვარ და ინახავთ მოძღვრებებს, როგორც გადმოგეცთ. მაგრამ ასევე მინდა იცოდეთ, რომ ყოველი მამაკაცის თავი ქრისტეა, ცოლის თავი ქმარი და ქრისტეს თავი ღმერთი. ყოველი მამაკაცი, რომელიც თავდაფარული ლოცულობს, ან წინასწარმეტყველებს, თავს ირცხვენს და ყოველი დედაკაცი, რომელიც თავდაუფარავი ლოცულობს, ან წინასწარმეტყველებს,
თავს ირცხვენს. ვინაიდან ეს იგივეა, რომ გადაპარსული იყოს. ვინაიდან თუ დედაკაცი თავს არ დაიფარავს, გადაიპარსოს. ხოლო თუ დედაკაცს რცხვენია იყოს გაკრეჭილი ან გადაპარსული, თავდაფარული იყოს. მაშა სადამე მამაკაცმა მართლაც არ უნდა დაიფაროს თავი, ვინაიდან ის ღვთის ხატება და დიდებაა, ცოლი კი ქმრის დიდებაა. ვინაიდან მამაკაცი კი არ არის დედაკაცისაგან, არამედ დედაკაცი მამაკაცისაგან. ასევე მამაკაცი კი არ შექმნილა დედაკაცის გულისათვის, არამედ დედაკაცი მამაკაცის გულისათვის. ამიტომ დედაკაცი ვალდებულია თავზე ჰქონდეს ხელმწიფების ნიშანი ანგელოსების გულისათვის. თუმცა არც ქმარია ცოლის გარეშე და არც ცოლია ქმრის გარეშე უფალში. ვინაიდან ისევე როგორც დედაკაცი მამაკაცისგან არის, მამაკაციც დედაკაცის მეოხებით არის, ხოლო ყოველივე ღვთისაგან არის. თქვენ თვითონ განსაჯეთ, შეშვენის დედაკაცს ღვთის წინაშე თავდაუფარავად ლოცვა. ანდა განათვით ბუნებაც არ გასწავლით, რომ მამაკაცის გრძელთმიანობა სამარცხვინოა მისთვის. მაგრამ დედაკაცის გრძელთმიანობა დიდებაა მისთვის. გრძელი თმა მას საბურველის ნაცვლად აქვს მიცემული. და თუ ვინმე განიზრახავს იდაოს, ჩვენ არა გვაქვს ისეთი ჩვეულება არც ღვთის ეკლესიებს. ხოლო ამას რომ გამცნობთ არ გაქებთ, რომ იკრიბებით არა უმჯობესისათვის, არამედ უარესისათვის. ვინაიდან ჯერ ერთი მესმის, რომ როცა ეკლესია დიკრიბებით, დაყოფანია თქვენს შორის, რასაც ნაწილობრივ უჯერებ. ვინაიდან აზრთა სხვაობაც უნდა იყოს თქვენში, რათა გამოჩნდნენ მოსაწონნი თქვენს შორის. ამიტომ კიდეს თუ იკრიბებით ერთად, უფლის სერს არ აჭამთ. ვინაიდან ყოველი წინასწარ ჭამს თავის საკუთარ სერს და ზოგი მშერია და ზოგი მტვრალი. ნუ თუ სახლები არა გაქვთ, რომ იქ ჭამოთ და სვათ. თუ უგულებელყოფთ ღვთის ეკლესიას და არ ცხვენთ უქონელთ, რა გითხრათ, შეგაქოთ? ამისათვის არ გაქებთ. ვინაიდან მე მივიღე უფლისაგან, რაც თქვენს გადმოგეცით, რომ უფალმა იესომ იმ ღამეს, რომელსაც გაიცემოდა, აიღო პური. მადლის შესწირა, გატეხა და თქვა: მიიღეთ, ჭამეთ, ეს არის ჩემი სხეული, თქვენთვის დამტვრეული. ამას აკეთებდეთ ჩემს მოსაგონრად. ასევე ასწია სასმისი ცერობის შემდეგ და თქვა: ეს სასმისი ახალი აღთქმაა ჩემს სისხლში. ამას აკეთებდეთ ჩემს მოსაგონრად, რამდენჯერაც სვამდეთ. რადგან ყოველთვის, როცა ამ პურს ჭამთ და ამ სასმისს სვამთ, აუწყეთ უფლის სიკვდილი, ვიდრე მოვიდოდეს. ამიტომ ვინც ჭამს ამ პურს, ან შესვამს უფლის სასმისს უღირსად, დამნაშავე იქნება უფლის სხეულისა და სისხლის წინაშე. ადამიანმა ჯერ თავისი თავი გამოსცადოს და ასე ჭამოს ამ პურიდან და დალიოს ამ სასმისიდან. ვინაიდან ვინც უღირსად ჭამს და სვამს, თავისი თავის დაგმობას ჭამს და სვამს, ვერ არჩევს რა უფლის სხეულს. ამის გამო თქვენ შორის ბევრია უძლური და ავადმყოფი და ბევრიც მოკვდა. ხოლო ჩვენ თვითონვე რომ განგვეკითხა ჩვენი თავი, აღარ ვიქნებოდით მსჯავრდებულნი. ხოლო მსჯავრდებულნი ვიწვრთნებით უფლის მიერ, რათა წუთისოფელთან ერთად არ ვიყოთ მსჯავრდებულნი. ამიტომ, ჩემო ძმანო, როცა ერთად შეიკრიბებით საჭმელად, ერთი მეორეს დაელოდეთ. და თუ ვინმეს სიოდეს, თავის სახლში ჭამოს, რათა მსჯავრდასადებად არ შეიკრიბოთ. დანარჩენს, როცა მოვალ, მაშინ მოვაგვარებ. თავი მე-12. ახლა სულიერ ნიჭზე. არ მინდა ძმანო, უცოდინარნი იყოთ. იცით რომ როდესაც წარმართები იყავით, უტყუ კერპებთან დადიოდით, თითქოს ვიღაც გეწეოდათ. ამიტომ გაუწყებთ რომ ვერავინ, ვინც ღვთის სულით ლაპარაკობს ვერ იტყვის, შეჩვენებულიაო იესო და არავის შეუძლია უფალი უწოდოს იესოს, თუ არა სული წმიდით. სხვადასხვანაირია ნიჭი, მაგრამ სული ერთია. სახურებანიც სხვადასხვანაირია, უფალი კი ერთია. მოქმედებანიც სხვადასხვანაირია, ხოლო ღმერთი ერთია, რომელიც ამოქმედებს ყველას ყველაში. მაგრამ თითოეულს ეძლევა სულის გამოვლინება სასიკეთოდ. ვინაიდან ერთ სულის მიერ ეძლევა სიბრძნის სიტყვა, მეორეს ცოდნის სიტყვა იმავე სულით. ზოგს რწმენა იმავე სულით და ზოგს განკურნებათა ნიჭი იმავე სულით. ზოგს სასწაულთ მოქმედება,
ზოგს წინასწარმეტყველება, ზოგს სულების გარჩევა, ზოგს სხვადასხვა ენები, ზოგს ენების განმარტება. ხოლო ყოველივე ამას აკეთებს ერთი და იგივე სული, რომელიც თითოეულს საკუთრი უნაწილებს, როგორც ნებავს. რადგან როგორც სხეული ერთია, მაგრამ მრავალი ასო აქვს და სხეულის ყველა ასო, თუმცა ბევრნი არიან, ერთი სხეულია. ასევეა ქრისტეც. ვინაიდან ყველანი ერთი სულით მოვინათლეთ ერთ სხეულად, იუდეველები თუ წარმართები, მონები თუ თავისუფლები და ყველას ერთი სული გვისვამს. ვინაიდან სხეულიც ერთი ასო კი არ არის, არამედ ბევრი. ფეხმა რომ თქვას, მე ხელი არა ვარ, ამიტომ სხეულს არ ვეკუთვნიო, გან ამიტომ იგი არ ეკუთვნის სხეულს. ან და ყურმა რომ თქვას, მე თვალი არა ვარ, ამიტომ სხეულს არ ვეკუთვნიო, გან ამიტომ იგი არ ეკუთვნის სხეულს. თუ მთელი სხეული თვალია, სადღაა სმენა? თუ ყველაფერი სმენაა, სადღაა ყნოსვა? და აჰა, ღმერთმა განალაგა ასოების სხეულში თითოეული მათგანი, როგორც ნებავდა. და ყველა რომ ერთი ასო იყოს, სადღა იქნება სხეული? აჰა, ასოები ბევრია, სხეული კი ერთი. თვალი ვერ ეტყვის ხელს, არ მჭირდებია. ვერც თავი ფეხს არ მჭირდებითო. არამედ სხეულის ის ასოები, რომლებიც ყველაზე უძლურნი ჩანან, უფრო მეტად საჭირონი არიან. ხოლო რომლებიც ნაკლებ საპატიოდ გვეჩვენება სხეულში, მათ უფრო უხვად გარემოვიცავთ პატივით და ჩვენს უსახურთ უფრო უხვად აქვთ სახიერება. ჩვენს სახიერებას არ სჭირდებათ ეს, მაგრამ ღმერთმა ასე შეაზავა სხეული, რომ უფრო უხვი პატივი არ გუნა იმას, რომელსაც ნაკლებად აქვს, რათა არ იყოს განხეთქილება სხეულში, არამედ ყველა ასო ერთნაირად ზრუნავდეს სხვაზე. და თუ ერთი ასო იტანჯება, მასთან ერთად ყველა ასო იტანჯება. ხოლო თუ ერთი ასო დიდებას მოიხვეჭს, მასთან ერთად ყველა ასო ხარობს. თქვენ კი ქრისტეს სხეული ხართ, ხოლო ცალ-ცალკე მისი ასოები. დააყენა ღმერთმა ეკლესიაში პირველად მოციქულები, მეორედ მქადაგებელნი, მესამედ მოძღვარნი, მერე კურნებათა ნიჭები, შეწევნანი, მართვანი, სხვადასხვა ენები. ყველა მოციქულია, ყველა მქადაგებელია, ყველა მოძღვარია, ყველას ძალთა მოქმედება აქვს, ყველას აქვს განკურნებათა ნიჭი, ყველანი ლაპარაკობენ ენებით, ყველანი განმარტავენ. ეშურეთ დიდ ნიჭებს და გაჩვენებთ უფრო აღმატებულ გზას. თავი მე-13. თუ მე ადამიანთა და ანგელოზთა ენებით ვლაპარაკობ, ხოლო სიყვარული არ გამაჩნია, მაშინ ჟღარუნა რვალი ვარ ან ჩხარულა წინწილა. წინასწარმეტყველებაც რომ მქონდეს, ყოველი საიდუმლო და მთელი ცოდნაც რომ ვუწყოდე, სრული რწმენაც რომ მქონდეს, ისეთი მთების გადაადგილება რომ შემეძლოს, ხოლო სიყვარული არ გამაჩნდეს, არარაობა ვიქნებოდი. მთელი ჩემი ქონება რომ დავარიგო და ჩემი სხეული დასაწოვად გავწირო, ხოლო სიყვარული არ გამაჩნდეს, არაფრად ვარგი ვარ. სიყვარული სულ გრძელია, სიყვარული ქველმოქმედია, არ შურს, არ ყოყოჩობს, არ ამპარტავნობს, არ შადის უწესობას, თავისას არ ეძიებს, არ რისხდება და არ განიზრახავს ბოროტს. არ ხარობს სიცრუით, არამედ ჭეშმარიტება ახარებს. ყოველივეს იტანს, ყველაფერის წამს, ყველაფრის იმედი აქვს და ყოველივეს ითმენს. სიყვარული არასოდეს მთავრდება, წინასწარმეტყველებანი იყოს, გაუქმდება, ენები იყოს, შეწყდება, ცოდნა იყოს, გაუქმდება. ვინაიდან ნაწილობრივი ვიცით და ნაწილობრივს ვწინასწარმეტყველებთ. და როცა სრულყოფილი მოვა, ნაწილობრივი განქარდება. როცა ბალღი ვიყავი, ბალღურად მსჯელობდი, ხოლო როცა მამაკაცი გავხდი, ყოველივე ბალღური მივატოვე. ვინაიდან ახლა ჩვენ ვხედავთ სარკით, ბუნდოვნად, მაშინ კი პირისპირ. ახლა ვიცი მცირეოდენი, ხოლო მაშინ შევიცნობ ისე, როგორც მე ვარ შეცნობილი. ახლა კი რჩება რწმენა, იმედი, სიყვარული, ეს სამი, ხოლო მათგან სიყვარულია უმეტესი. თავი მე-14. ესწრაფეთ სიყვარულს და ეშურეთ სულიერ ნიჭებს.
უფრო კი რომ იწინასწარმეტყველოთ. ვინაიდან ვინც ენით ლაპარაკობს, ის ადამიანებს კი არ ელაპარაკება, არამედ ღმერთს, რადგან არავის ესმის, რადგან სულით ლაპარაკობს იგი საიდუმლოებებს. ხოლო ვინც წინასწარმეტყველებს, ის ადამიანებს ელაპარაკება აღსაშენებლად, სანუგეშებლად და გასამხნევებლად. ენით მოლაპარაკე თავის თავს აშენებს, ხოლო ვინც წინასწარმეტყველებს, ეკლესიას აშენებს. მე მსურს, რომ თქვენ ყველანი ლაპარაკობდეთ ენებით და უფრო მეტად, რომ წინასწარმეტყველებდეთ, ვინაიდან ის, ვინც წინასწარმეტყველებს, ენებით მოლაპარაკეზე მეტია, თუ განმარტავს კიდეც, რათა ეკლესია აღშენდეს. ახლა კი ძმანო, თუ მოვალ თქვენთან და ვილაპარაკებ ენებით, რა სარგებლობას მოგიტანთ, თუ არ გეტყვით ან გამოცხადებით, ან ცოდნით, ან წინასწარმეტყველებით, ან სწავლებით. ასევე უსულო საგნები, რომლებიც ხმას გამოსცემენ, სალამური ან ებანი. თუ ხმებში არ იძლევიან განსხვავებებს, როგორ შეიცნობ, რას უკრავენ სალამურზე ან ებანზე. საყვირის თუ გაურკვეველ ხმას გამოსცემს, ვინ გაემზადება საბრძოლველად? ასევე თქვენს თუ ენით გაურკვეველ სიტყვას წარმოთქვამთ, როგორ გაიგება ნალაპარაკები? ჰაერში ილაპარაკებთ. მაგალითად, რამდენი განსხვავებული სიტყვაა წუთისოფელში და მათგან არც ერთი არ არის უმნიშვნელო. ამიტომ თუ ხმის მნიშვნელობა არ ვიცი, უცხო ვიქნები მოლაპარაკისათვის, ხოლო მოლაპარაკე უცხო ჩემთვის. ასევე თქვენც, როცა ეშურებით სულიერ ნიჭებს, ეცადეთ იუხვოთ ეკლესიის აღსაშენებლად. ამიტომ ილოცოს ენით მოლაპარაკე, რათა განმარტოს კიდეც. ვინაიდან როცა ენით ვლოცულობ, ჩემი სული ლოცულობს, ჩემი გონება კი უნაყოფოა. მაშ რა ვქნათ? ვილოცებ სულით და გონებითაც ვილოცებ. ვიგალობებ სულით და გონებითაც ვიგალობებ. ვინაიდან თუ სულით აკურთხებ, როგორ იტყვის ამინს შენს მადლობაზე უმეცართაგანი ვინმე, თუ არ ესმის, რას ამბობ შენ. აი შენ კეთილად სწირავ მადლს, მაგრამ სხვა არ შენდება. ვმადლობ ჩემს ღმერთს, რომ ყველა თქვენთაგანზე მეც ვლაპარაკობ ენებით. მაგრამ ირჩევნია ეკლესიაში 5 სიტყვა ვთქვა ჩემი გონებით, რათა სხვებსაც ვასწავლო, ვიდრე 10,000 სიტყვა ენებით. ძმანო, ნუ იქნებით ბავშვები გონებით, მხოლოდ ბოროტისათვის იყავით ბალღები, გონებისთვის კი სრულწლოვანი. რჯულში წერია, სხვა ენებით და სხვა ბაგეებით დაველაპარაკები ამ ხალხს და მაინც არ მომისმენან მე, ამბობს უფალი. ამიტომ ენა მორწმუნეთათვის კი არ არის ნიშანი, არამედ ურწმუნოთათვის. და წინასწარმეტყველება ურწმუნოთათვის კი არ არის, არამედ მორწმუნეთათვის. და აი თუ მთელი ეკლესია ერთად შეიკრიბა და ყველანი ილაპარაკებენ ენებით და შემოვლენ უმეცარნი ან ურწმუნონი, განარიტყვიან შეშლილები ხართ. მაგრამ თუ ყველანი წინასწარმეტყველებენ და შემოვა ვინმე ურწმუნო ან უმეცარი, მას ყველა ამხელს და ყველა განსჯის და ამრიგად გამომჟღავნდება მისი გულის დაფარული. ის დაემხობა ძირს, თაყვანს სცემს ღმერთს და იტყვის, რომ ჭეშმარიტად თქვენ შორის არის ღმერთი. მაშ რაღა ძმანო, როცა თქვენ იკრიბებით, ყოველს აქვს ფსალმო, აქვს სწავლა, აქვს ენა, აქვს გამოცხადება, აქვს განმარტება, ყოველივეს ხდებოდეს აღსაშენებლად. თუ ვინმე ლაპარაკობს ენებით, ილაპარაკოს ორ-ორმა, ან დიდი სამმა, ერთი მეორის მიყოლებით და ერთმა განმარტოს. თუ არ არის განმარტებელი, მაშინ გაჩუმდეს ეკლესიაში და ელაპარაკოს თავის თავს და ღმერთს. წინასწარმეტყველებმა კი ილაპარაკონ ორმა ან სამმა, ხოლო სხვებმა განსაჯონ. თუ სხვას გამოეცხადება, იქ მჯდომთაგანს, პირველი გაჩუმდეს, ვინაიდან ყველას სათითაოდ შეგიძლიათ წინასწარმეტყველება, რათა ყველა მისწავლოს და ყველამ ინუგეშოს. წინასწარმეტყველთა სულები ემორჩილებიან წინასწარმეტყველთ, ვინაიდან ღმერთი უწესრიგობის კი არ არის, არამედ მშვიდობისაა, როგორც წმიდათა ყველა ეკლესიაში. დედაკაცებმა იდუმონ ეკლესიებში, რადგან უფლება არ აქვთ ილაპარაკონ, არამედ მორჩილად იყვნენ, როგორც რჯულიც ამბობს. ხოლო თუ რამის შესწავლა სურთ, კითხონ თავიანთ ქმრებს სახლში, ვინაიდან სამარცხვინოა დედაკაცისათვის ეკლესიაში ლაპარაკი. განა თქვენგან გამოვიდა ღვთის სიტყვა, ან მარტო თქვენამდე მოაღწია. თუ ვინმეს თავისი თავი ეგონოს წინასწარმეტყველი, ან და სულიერი, და ეგაიგოს, რომ რასაც გწერთ თქვენ, უფლის მცნებაა. ხოლო თუ ვინმე უვიცია, უვიცი იყოს. მაშ ასე ძმანო, ეშურეთ, რომ იწინასწარმეტყველოთ, მაგრამ ენებზე ლაპარაკს ნუ აკრძალოთ,
ყველაფერი შესაფერისად და წესიერად ხდებოდეს. თავი მე-15. გაუწყებთ თქვენ ზმანო სახარებას, რომელიც მე გახარეთ, რომელიც კიდეც მიიღეთ და რომელზეც გახართ, რომლითაც გადარჩებით კიდეც თუ დაიცავთ სიტყვას, მე რომ გახარეთ, თუ ფუჭად არ ირწმუნეთ. ვინაიდან თავდაპირველად გადმოგეცით ის, რაც თვითონვე მივიღე, რომ ქრისტე მოკვდა ჩვენი ცოდვებისათვის, როგორც წერილებში, და რომ დაკრძალულ იქნა იგი, და რომ აღდგა მესამე დღეს, როგორც წერილებში. და რომ გამოეცხადა კეფას და შემდეგ თორმეტს. შემდეგ გამოეცხადა 500-ზე მეტ ძმას ერთდროულად, რომელთა უმრავლესობა აქამდე ცოცხალია, ზოგმა კი განისვენა. შემდეგ გამოეცხადა იაკობს და მერე ყველა მოციქულს, ხოლო ყველაზე ბოლოს გამომეცხადა მეც, როგორც უდღეურს. ვინაიდან უმცირესი ვარ მოციქულებს შორის და მოციქულად წოდების ღირსიც კი არა ვარ, რადგან ვდევნიდი ღვთის ეკლესიას. მაგრამ ღვთის მადლით ვარ, რაცა ვარ. და მისი მადლი არ იყო ჩემს მიმართ ფუჭი, არამედ მადლზე ყველაზე მეტ ვშრომობდი, არა მე, არამედ ღვთის მადლი, რომელიც ჩემთანაა. და მე ვარ თუ ისინი, ასე ვქადაგებთ და თქვენც ასე ირწმუნეთ. ხოლო თუ ქრისტეზე იქადაგება, რომ ის აღდგა მკვდრეთით, როგორღა ამბობს ზოგიერთი თქვენგანი, არ არის მკვდრეთით აღდგომა. მკვდრეთით აღდგომა თუ არ არის, ქრისტეც არ აღმდგარა, ხოლო ქრისტე თუ არ აღმდგარა, ჩვენი ქადაგებაც ფუჭია და ფუჭია თქვენი რწმენაც. მაშინ ჩვენ ვიქნებოდით ღმერთზე ცრომოწმენი, რადგან დავამოწმებდით ღმერთზე, რომ მან აღადგინა ქრისტე, რომელიც არ აღუდგენია, თუ მართლაც არ აღდგებიან მკვდრები. ვინაიდან თუ მკვდრები არ აღდგებიან, არც ქრისტე აღმდგარა. ხოლო თუ ქრისტე არ აღდგა, თქვენი რწმენა ფუჭია და კვლავ თქვენ სოდებში ხართ. მაშინ ისინიც დაღუპულან, რომელთაც ქრისტეში განისვენეს. და თუ ჩვენ მხოლოდ ამ ცხოვრებაში ვართ ქრისტეს მოიმედენი, ყველა ადამიანზე საცოდავნი ყოფილვართ. მაგრამ მკვდრეთით აღდგა ქრისტე, განსვენებულთაგან პირმშო. ვინაიდან როგორც კაცის მიერ მოვიდა სიკვდილი, ასევე კაცის მიერ მკვდრეთით აღდგომა. ვინაიდან როგორც ადამში კვდება ყველა, ასევე გაცოცხლდებიან ქრისტეში. და თითოეული თავისი წესით, პირმშო ქრისტე, ხოლო შემდეგ ქრისტესნი, მისი მოსვლისას. მერე კი დასასრული, როცა მეფობას გადასცემს უფალსა და მამას, მას შემდეგ, რაც გააუქმებს ყოველ მთავრობას, ყოველ უფლებასა და ძალს. ვინაიდან მან უნდა იმეფოს, ვიდრე თავის ფეხქვეშ მოაქცევდეს თავის ყველა მტერს, ხოლო უკანასკნელი მტერი, რომელიც განქარდება, სიკვდილია. იმიტომ რომ ყოველივე დაუმორჩილა მის ფეხქვეშ, ხოლო როცა ნათქვამია რომ ყოველივე მას დაემორჩილა, ცხადია გარდა იმისი, რომელმაც მას დაუმორჩილა ყოველივე. და როცა ყოველივეს მას დაუმორჩილებს, მაშინ თვით ძეც დაემორჩილება იმას, ვინც ყოველივე მას დაუმორჩილა, რათა ღმერთი იყოს ყველაფერი ყველაფერში. თორემ რას აკეთებენ მკვდართათვის მონათლული, თუ მკვდრები საერთოდ არ აღდგებიან, რაღაცომ ინათლებიან მკვდართათვის. და ჩვენც ყოველ ჟამს რატომ ვართ საფრთხეში? ვფიცავ თქვენდამი ჩემს სიკადულს, ძმანო, რომელიც ჩვენ უფალ ქრისტე იესოში მაქვს, რომ ყოველდღე ვკვდები. თუ ადამიანურად ვებრძოდი ავმხეცებს ეფესოში, რა სარგებელი მაქვს, თუ მკვდრები არ აღდგებიან? ვჭამოთ და ვსვათ, რადგან ხვალ დავიხოცებით. ნუ დაიბნევით. ცუდი საზოგადოებანი ხრწნიან კეთილ ჩვევებს. გამოფხიზლდით ჯეროვნად და ნუ სწოდავთ. ვინაიდან თქვენ და სამარცხინოდ ვამბობ, რომ ზოგიერთები არ იცნობენ ღმერთს. მაგრამ იტყვის ვინმე, როგორ აღდგებიან მკვდრები და რომელ სხეულში მოვლენო. უგუნურნო, რასაც დათესავ არ გაცოცხლდება თუ არ მოკვდა. და როცა თესავ, იმ სხეულს კი არ თესავ, რომელიც იქნება, არამედ შიშველ მარცვალს ხორბლისას, ან რომელიმე სხვას. ხოლო ღმერთი აძლევს მას სხეულს, როგორც ნებავს, თითოეულ თესლს თავის სხეულს. ყოველი ხორცი ერთი ხორცი როდია, არამედ ადამიანის ხორცი სხვანაირია, ცხოველის ხორცი სხვანაირი, ფრინველის ხორცი სხვანაირი, თევზისა სხვანაირი.
არის ციური სხეულები და არის მიწიერი სხეულები, მაგრამ ციური დიდება სხვაა და მიწიერისა სხვა. სხვანაირია მზის დიდება, სხვანაირია მთვარის დიდება და სხვანაირია ვარსკვლავთა დიდება, რადგან ვარსკვლავიც განირჩევა ვარსკვლავისაგან დიდებით. ასევე მკვდრეთით აღდგომაც ითესება ხრწნილებით და აღდგება უხრწნელობით, ითესება დამცირებით და აღდგება დიდებით, ითესება უძლურებაში და აღდგება ძალით, ითესება შვინვიერი სხეული და აღდგება სულიერი სხეული, არის მშვინვიერი სხეული და არის სულიერი სხეული. ასეც წერია, პირველი კაცი ადამი გახდა ცოცხალ მშვინვად, ხოლო უკანასკნელი ადამი მაცოცხლებელ სულად. მაგრამ პირველად სულიერი კი არ არის, არამედ მშვინვიერი და შემდეგ სულიერი. პირველი კაცი მიწისგანაა მიწიერი, ხოლო მეორე კაცი ცისაგან. და როგორც მიწიერი, ისევე მიწიერნი, და როგორც ზეციერი, ისევე ზეციერნი. და როგორც ვატარებდით მიწიერის ხატებას, ასევე ვატაროთ ზეციერის ხატებაც. ამას კი გეტყვით, ძმანო, რომ ხორცსა და სისხლს არ ძალუց ღვთის სასუფევლის დამკვიდრება და ხრწნაც ვერ დაიმკვიდრებს უხრწნელობას. აი მე საიდუმლოს გეუბნებით, ყველანი არ განვისვენებთ, მაგრამ ყველანი შევიცვლებით. ერთ წამში თვალის დახამხამებაზე, უკანასკნელი საყვირისას, ვინაიდან დასძახებს საყვირი და მკვდრები აღდგებიან უხრწნელად, ხოლო ჩვენ შევიცვლებით. ვინაიდან ეს ხრწნადი უხრწნელობით უნდა შეიმოსოს და ეს მოკვდავი უკვდავებით უნდა შეიმოსოს, ხოლო როცა ეს ხრწნადი უხრწნელობით შეიმოსება და ეს მოკვდავი უკვდავებით, მაშინ ახდება დაწერილი სიტყვა: სიკვდილი შთაინთქა ძლევით. სად არის სიკვდილო შენი ნესტარი? სად არის ჯოჯოხეთო შენი ძლევა? სიკვდილის ნესტარია ცოდვა, ხოლო ცოდვის ძალა რჯულია. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომელიც გვაძლევს ძლევას ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მიერ. ამიტომ, ჩემო საყვარელო ძმანო, იყავით მტკიცენი და შეურყეველნი. მუდამ მიუხვეთ უფლის საქმეში, რადგან იცით, რომ ფუჭი არაა თქვენი შრომა უფლის წინაშე. თავი მე-16. რაც შეეხება წმიდათასათვის შეგროვებას, როგორც გალატიის ეკლესიებს დაუწესეთ, თქვენ ისე მოიქეცით. ყოველ ერთ შაბათს თითოეულმა თქვენთაგანმა გადადოს თავისთან და გადაინახოს წარმატებისამებრ, რათა ჩემი მოსვლისას არ იწყებოდეს შეგროვება. ხოლო როცა მოვალ, ვისაც თქვენ ცნობთ სანდოდ, იმათ მივავლენ წერილებით თქვენი წვენის იერუსალიმში წასაღებად. და თუ იქ ჩემი წასვლაც ღირს, მაშინ ჩემთან ერთად წამოვლენ. ხოლო მე მოვალ თქვენთან, როცა მაკედონიას გავივლი, ვინაიდან მაკედონიაზე უნდა გავიარო. თქვენთან კი შესაძლოა გავჩერდე, ან იქნებ გამოვიზამთრო, რათა გამაცილოთ იქ, სადაც წავალ. ვინაიდან ახლა არ მინდა თქვენი ნახვა გავლით, არამედ ვიმედოვნებ, რამდენიმე ხანს დავრჩე თქვენთან, თუ უფალიინებებს. ხოლო ეფესოში დავრჩები 50 დღემდე. ვინაიდან ჩემთვის ღია ღვაწლის ფართე კარი და მოწინააღმდეგენიც მრავლად არიან. და თუ ტიმოთე მოვა, ეცადეთ, რომ უშიშრად იყოს თქვენთან, ვინაიდან ის უფლის საქმეს აკეთებს ისევე, როგორც მე. ამიტომ არავინ უგოლებელ ხყოს, არამედ გამოისტუმრეთ მშვიდობიანად, რათა მოვიდეს ჩემთან, ვინაიდან ველოდები მას ძმებთან ერთად. რაც შეეხება ძმა აპოლოს, ძალიან ვეხვეწებოდი, რომ მოსულიყო თქვენთან ძმებით ურთ, მაგრამ არის სურვა ახლა წამოსვლა. მაგრამ მოვა, როცა შესძლებს. იფხიზლეთ, იდაქით რწმენაში, იყავით ვაშკაცურნი, იყავით ძლიერნი. ყოველივე თქვენი იყოს სიყვარულში. ხოლო შეგაგონებთ, ძმანო, ხომ იცით სტეფანეს სახლობა, რომელიც აქაიას პირველი ნაყოფია, და რომ მათ თავიანთი თავი მიუძღვნეს წმიდათა მსახურებას. თქვენც დაემორჩილეთ ასეთებს და ყველას, ვინც თანამშრომელი და მოღვაწეა. და აი, მიხარია სტეფანას, ფორტუნატეს და აქაიკეს მოსვლა, ვინაიდან მათ შემივსეს თქვენი არ ყოფნა და დაამშვიდეს ჩემი სულიც და თქვენიც. ამიტომ სცანით ასეთები. მოგიკითხავენ აზიის ეკლესიები, დიდად მოგიკითხავენ უფლის მიერ აკვილა და პრისკილა და ასევე მათი საშინაო ეკლესია. მოგიკითხავთ ყველა ძმა, მოიკითხეთ ერთმანეთი წმიდა ამბორით.
მოგიკითხავთ ჩემი, პავლეს ხელით. ვისაც არ უყვარს უფალი იესო ქრისტე, იყოს შეჩვენებული, მარანათა. ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მადლი თქვენთან და ჩემი სიყვარული ყველა თქვენგანის მიმართ ქრისტე იესოში. ამინ.